შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადებით თბილისში ისრაელის საელჩოსთან აფეთქების მცდელობის უკან უცხოური კვალი იკვეთება. 2011 წლის 13 თებერვალს საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრომ საქართველოში ისრაელის საელჩოს მძღოლის ავტომობილში ასაფეთქებელი მოწყობილობა აღმოაჩინა და დრულად გააუვნებელყო. იმავე დღეს ინდოეთში ისრაელის საელჩოს თანამშრომლის ავტომობილში ასაფეთქებელი მოწყობილობა აფეთქდა, რის შემდეგაც ერთ-ერთი დიპლომატის მეუღლე დაიჭრა. მომხდარ 13 თებერვალს ვერ გამოეხმაურა ისრაელის პრემიერი ბენიამინ ნეთანიაჰუ და თავდასხმების ორგანიზებაში მოძრაობა ჰეზბოლა და ირანი დაადანაშაულა. ირანის საგარეო საქმეთა წარმომადგენლებმა ისრაელის ბრალდებები უარყვეს.